მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ეს მინდა გავშალო ტარო ასეთ თემაზე. მიგატოვათ, წავიდა თქვენგან. მისი შემდეგი ნაბიჯები. ნახოთ, რას ფიქრობს, რას გრძნობს. რას ფიქრობს? რას გრძნობს? მისი დაბრუნების პერსპექტივა. აი, როგორ ხედავს აი ამ ყველაფერს ორაკული, როგორ დაინახავს, ნახოთ აბა, როგორ დაინახავს. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც ჩვენ გავშალოთ ორაკული ასეთ თემაზე. მიგატოვათ, წავიდა თქვენგან. რას ფიქრობს, რას გრძნობს ახლა, მისი დაბრუნების პერსპექტივა. ნახოთ აბა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ისეთ ინფორმაცია წამოვიდეს, რომ პირდაპირ გენიშნოთ თქვენს არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით. ვერ გეტყვით, რომ ყველა ინფორმაცია და ყველა სიტყვა რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა და სავარაუდოდ ამ ვიდეოს ნახავს ასობით ადამიანი. აქვე მინდა კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემაზე დაგელაპარაკოთ. მოკლედ, ზოგჯერ ხდება ხოლმე, რომ ძალიან ცივი, ცუდი ინფორმაცია ამოდის კარტში. რამდენადაც ტაროს შეუძლია ადამიანების ცხოვრების დაპროგრამება, მე არ მაქვს უფლება, რომ ის ასობით ადამიანი, რომელიც ნახავს ამ ვიდეოს, დავაპროგრამო ამ ინფორმაციით. ამიტომ არვინ არ ვართ ბავშვი და არ ხართ ბავშვები, რომ ამას ადვილად მიხვდებით თქვენ, როდის ვალამაზებ ინფორმაციას. შეიძლება ეს ბევრისთვის მიუღებელია და ეს სიყალბეთ ჩამითვალოს, მაგრამ კიდევ გეუნებით, რომ მე არ მაქვს უფლება ასობით ადამიანის ცხოვრება დავაპროგრამო. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება, თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. აი, მაგ შემთხვევაში კი ბატონო, არ დაგიმალავთ არაფერს. მაგ შემთხვევაში კი ბატონო. გეტყვით ყველაფერს, რაც გამოჩნდება თქვენს თვალწინ, რა ატანები ამოვა, იმას გაჩვენებთ და ინფორმაციას მოგაწვდით. ასე კი ბატონო, არ დავეხევ უკან. თან იქვე გაფრთხილებებსაც გეტყვით, როგორ მოიქცეთ, როგორ დააღწიოთ თავი ამა თუ იმ უარყოფით სიტუაციას. მაგრამ კიდევ გიმეორებთ, რაც შეეხება საჯარო გაშლას, აქ ზოგჯერ შეიძლება მოხდეს ინფორმაციის შელამაზება, რასაც ალბათ ამჩნევთ კიდევაც. მაგრამ ეს არ ნიშნავს თქვენ აი სიყალბეს და რაღაცას. უბრალოდ ამას შეგნებულად ვაკეთებ ზოგჯერ, რომ ადამიანები არ დავგრუზო, არ დავასევდიანო. ხო, შეიძლება რომ ისე განიცადონ ზოგიერთებმა ეს ინფორმაცია, რომ აი მართლა დაპროგრამდეს მათი ცხოვრება და ეს არ მინდა, უბრალოდ არ მინდა. კარგით, ესე იგი, დღეს ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე. მიგატოვათ, წავიდა თქვენგან. რას ფიქრობს, რას გრძნობს, მისი დაბრუნების პერსპექტივა. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ორაკული დღეს, დღევანდელ დღეს, აი ამ თქვენს ურთიერთობას, როგორ ხედავს? ზოგჯერ ხდება საკმაოდ ხშირად, რომ ისეთი კარგი ინფორმაცია ამოდის, რომ მას აღარც ჭირდება შელამაზება. მართლა ძალიან მიხარია ხოლმე. აი ეხლა როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? აბა ნახოთ. აი ეხლა პირველი ორი კარტი არის გადასარევი. გადასარევი, ჯანმრთელი ურთიერთობა. ხოთ? აჰა, ამოვიდა ესეთი რაღაცა, რაც აფუჭებს უკვე აი ამ ჯანმრთელ ძალიან კარგ პოზიტიურ ურთიერთობას, რომელიც თქვენ ჰქონდათ. აქედან გამომდინარე ასეთ პროგნოზს ვიტყვი, ასეთი ინფორმაცია მოდის. თქვენ შორის იყო ძალიან კარგი ურთიერთობა, ფიქრობდით დაოჯახებაზე მასზე, თითქმის აი გეგონოთ, რომ ეს იყო ჯანმრთელი ურთიერთობა, წარმატებული და მოლოდინში იყავით, რომ აი
ერთად ყოფილიყავით საერთოდ და ერთად გაგეგრძელებინათ ცხოვრება, მაგრამ ამას ყველაფერს აფუჭებს რაღაცა სიტუაცია, შეიძლება ვიღაცა, უარყოფითი პიროვნება, უარყოფითი ენერგიები, რომელიც იჭრება ამ ურთიერთობაში და ყველაფერს როეთქვენ ანგრევს და შლის ამ ურთიერთობას. აი ჩემო კარგო, ეს ორი არკანი ამოდის აი ასე გვერდი გვერდ. კი ბატონო, დღევანდელ ინფორმაციას არ შევალამაზებ. შეიძლება სხვა დროს ეს არ მეთქვა და მეთქვა მარტო აი ეს სამი არკანი. და როიტყვი, ყველანი ძალიან ბედნიერები იქნებოდნენ. ვინც ნახავდა ამ ვიდეოს. მაგრამ მოდით რა, ყველაფერს უნდა შევხედოთ თვალებში. ჯობია რომ სიმართლეს შევხედოთ თვალებში. აი ასეთი ურთიერთობა გამოჩნდა. შემდეგი შეკითხვა. რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენს მიმართ? აბა ვნახოთ. რას ფიქრობს? თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ასეთი თემატური. გაშლა ასე თემაზე, მიგატოვათ, წავიდა თქვენგან, რას ფიქრობს, რას გრძნობს, მისი დაბრუნების პერსპექტივა. ვინც ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს, ვინც ახლა აი ეს ვიდეო აირჩია, მისთვის არის ეს ინფორმაცია. თუმცა შეიძლება საერთოდ არ რეზონირდეს, ამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. ესე იგი, რას ფიქრობს, რას გრძნობს, აი ახლა ამჯერად თქვენს მიმართ. მიგატოვათ, წავიდა თქვენგან. რას ფიქრობს? აბა ვნახოთ, რას ფიქრობს? ცოტა არ იყოს გულისწყვეტა აქვს რაღაც ამ იმ ძველ ურთიერთობაზე, რომელიც ჰქონდათ. თქვენ ხართ აი ესე დისტანციურად გახართ ერთმანეთისგან დაშორებული და ფიქრობთ ერთმანეთზე. თუ რა იყო ეს, რა ურთიერთობა იყო ეს. არის საუბრები ამ ურთიერთობაზე და არის ერთმანეთთან დაბრუნების გზების მონახვის მცდელობა. ურთიერთობა იყო საკმაოდ ხანგრძლივი. ნახოთ აბა. ესე იგი, აი აქ მაინტერესებს მე. გასაღები ჩანს და თუ მონახავთ რაღაც გზას, რომ თქვენ დაბრუნდეთ ერთმანეთთან. ეხლა ამჯერად თქვენ სხვადასხვა გზაზე ხართ, სხვადასხვა პოლუსებზე, ასე ვთქვათ. აჰა. დაბრუნება. Ну, დაბრუნების ხერხებზე ფიქრობთ რამინაირად, როგორ დაუბრუნდეთ ერთმანეთს. Ну, განსაკუთრებით, ესე იგი, ვინაიდან ეს შეკითხვა არის უფრო მასზე, რას ფიქრობს? აი მასე არის ეს. მართალია, მიგატოვათ, წავიდა თქვენგან და აი ახლა ფიქრობს ამას, რომ აი ამ თქვენგან წასვლით უნდა რომ რაღაცნაირად თქვენ ჯგუაზე მოგიყვანოთ. ისე ლოდება რომ თქვენ დაურეკოთ, შეეხვეწოთ შერიგებაზე. ხომ გესმით? აი რაღაც ესეთი რაღაც აქვს ჩაფიქრებული. მოდით აბა რამდენად გაჭრის აი ეს მისი ტაქტიკა თქვენს მიმართ, რამდენად გაჭრის. სხვადასხვა საკმაოდ მძლავრი ტაქტიკა გარჩეული. საკმაოდ. და ამაზე ფიქრობს. აი საინტერესოა ახლა, ესე იგი, აი ამ ტაქტიკას გაატარებს თქვენთან მიმართებაში. რომ თქვენზე დაკვირვებას ახდენს, მიგატოვათ, წავიდა. და ინტერესებს თქვენ რამდენად როიტყვიან, დაიჩოქებთ მის წინაშე, რამდენად დაემორჩილებით მას. აბა ვნახოთ მისი გრძნობები, რას გრძნობს. ცით რომ გითხრათ, რომ აი ძალიან დალხენილია და ძალიან გახარებულია. ალბათ ვერ დაიჯერებთ, ხო? განცდებშია ეს პიროვნება. განცდებშია, ელოდება მესიჯი თქვენგან, დარეკვას, არის დარეკვას.
თითქოს აი უნდა იცით თქვენთან, აი უნდა ისევ, უნდა თქვენთან ისევ ურთიერთობის გაგრძელება. Უნდა თქვენთან ისევ ურთიერთობის გაგრძელება. Მაგრამ რაღაც ძალიან ისე გართულე, ისეთი გართულებულია ურთიერთობა, ისეთი გართულებულია, რომ ყველაფერი მიდის რაღაც ისეთი ბოლოსკენ, რაღაც დასასრულისკენ. Მოდით აბა ვნახოთ მისი დაბრუნების პერსპექტივა. Და მე მგონი ეხლა უკვე თქვენზეა, იცით სიტყვა, თქვენზე ამ მისი დაბრუნების პერსპექტივასთან დაკავშირებით და ზოგადად საერთოდ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივასთან დაკავშირებით. თქვენზეა სიტყვა. Თქვენ რას გრძნობთ ამ ურთიერთობის მიმართ? თქვენ რას გრძნობთ მის მიმართ? აბა ვნახოთ. Თქვენ რას გრძნობთ მის მიმართ? აბა ვნახოთ. Თქვენ რას გრძნობთ მის მიმართ? Taros karte ishleba qolgvar shelamazebis gareshe, rats amova imas vambob. Tkven ras gznobt. Ratkomondo tkven isevdat chans ak, tkveni fikrebi, tkveni depresia. Nu moxta ragatsa shegamateba tkven shoris, ramats gamoitsvia misi gasva da karebis gakhurva. ეხლა ამჯერად მართლაც დგეხართ სხვადასხვა ტოპზე ზიხართ თქვენ და ერთ უბრალოდ ერთმანეთს აკვირდებით. ეს არის მეტი არაფერი. ერთმანეთს აკვირდებით. და ეს გაგრძელდება, აი ხანი გაგრძელდება ეს და თქვენი ფიქრები მის მიმართ, თქვენი ფიქრები მის მიმართ. თქვენთანაც ამოდის გასაღები. რაღაცა გზების და რაღაცა საშუალებების გამონახვაზე ფიქრი ჩანს. და თან ამავე დროს ძალიან მტკივნეულად იაზრებ იმას, რომ შეიძლება ეს იყოს დასასრული. შეიძლება იყოს ეს დასასრული. და შეიძლება იყოს კიდევაც დასასრული, რომ იცოდეთ. ხო. თქვენ დგახართ ამ დასასრულის წინაშე, ამ ურთიერთობის დასასრულის წინაშე. მოდით ნახოთ აბა მისი მხრიდან ნაბიჯების გადმოდგმის პერსპექტივა რამდენად არის. მისი მხრიდან ნაბიჯების გადმოდგმის პერსპექტივა. Таро ишлеба ყოველგვარი შელამაზების гараჟე. რა ინფორმაციაც ამოდის, იმ ინფორმაციას გეუბნებით. შელამაზების гараჟე, იმიტომ გეუბნებით, შემოკარგებო, რომ უმეტეს შემთხვევაში მე მინდა რომ თქვენ იყოთ კმაყოფილები. Таროს ახასიათებს ადამიანთა ბედის დაპროგრამება. მე არ მაქვს უფლება რომ ასობით ადამიანის ოცხოვრება დავაპროგრამო. შეხედეთ, ჩემი არქის გამომწერებს უკვე 4000 ადამიანს გადააჭარბა. როგორია 4000 ადამიანის ცხოვრების გადაპროგრამება, ხო? რაღაცა ცუდი ინფორმაციით, ამიტომ ზოგჯერ მჭირდება მე ეს, რომ ესე გავაკეთო. ესეა საჭირო და რაც შეეხება უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღებას, კი ბატონო, პერსონალურად აროს გაშლის დროს მოგახსენებთ ზუსტ ინფორმაციას, რამდენადაც იქ უბრალოდ არ მექნება საშუალება შელამაზების თქვენს თვალწინ. ეს თვალწინ მოხდება არკანების ამოღება და ინფორმაციის მოწოდება. მოდით ნახოთ აბა მისი მხრიდან ნაბიჯების გადმოდგმის პერსპექტივა. მისი მხრიდან ნაბიჯების გადმოდგმის პერსპექტივა. თქვენი ზურგშექცევით დგომა აი ამ ბედნიერების მიმართ, რაც შეიძლება და მომხდარიყო ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, მიმანიშნებს იმაზე, რომ ეს ურთიერთობა სავარაუდოდ ვეღარ და აღარ გაგრძელდება. რამდენადაც ნახეთ, აი მინდა გაჩვენოთ უბრალოდ. აი ნახეთ თქვენი ზურგშექცევით დგომა
აი ამ სავარაუდოდ თქვენი ერთად ყოფნის ეს არის ბედნიერების ბეჭედი, საქორწილო ბეჭედი, ხო? და აქვე ჩანს, ესე იგი, მესამე არკანი, აი ამას მიაქციეთ ყურადღება, ეს არის იარაღი, ცოცხი, ასე ვთქვათ, ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, ცოცხი, რომელიც ასუფთავებს და მიმართულია ის აი ამ მოვლენისკენ. ის ასუფთავებს თქვენს ცხოვრებას აი ამ მოვლენისგან. გესმით, ეს მოვლენა თქვენგან გადის, რაც შეიძლება მომხდარიყო ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. და ახლა ვნახოთ, აბა, ყველაფერი ამით არ მთავრდება და ისევ მე ჩემ მხრიდან შევეცდები, რომ მომავალი მაინც ნახოთ, როგორი იქნება თქვენი მომავალი. ნახოთ, აბა, რას გთავაზობთ. ლენორმანის ორაკული თქვენს პირად ცხოვრებაში, თქვენს მომავალს როგორ ხედავს. ლენორმანის ორაკული, ნახოთ, აბა, როგორ ხედავს თქვენს მომავალს. კარგად, ავჩეხავ. თქვენს თვალწინ მოხდება არგანების ამოღება. საუბარი იქნება თქვენს მომავალზე, თქვენს მომავალ პირად ცხოვრებაზე. დარჩით არხზე და ვინც მზად არის, რომ შეხედოს, როგორი მომავალი ექნება, დარჩით ის ადამიანები, ვისაც ნებისყოფა არ ყოფნის, მაშინ დახურეთ ეს ვიდეო. რამდენადაც შეიძლება მოხდეს ადამიანების ცხოვრების დაპროგრამება ამ ინფორმაციით. აბა, ნახოთ. თქვენი მომავალი, თქვენი პირადი ცხოვრება, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, მოდით პირდაპირ ვთქვათ, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. ძალიან საპასუხისმგებლო შეკითხვა დავსვი და ძალიან საპასუხისმგებლო ინფორმაციას ვითხოვ ორაკულისგან. ეს არის თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. ზათხართ ნებისმიერ ინფორმაციის მისაღებად. ვაუ! სასაული არ არის ახლა ეს. ჩემოკარგებო, როგორ დავიწაბე, რო იცოდეთ, როგორ დავიწაბე. ყველას გისურვებთ დაოჯახებას, რა თქმა უნდა. ადამიანი ერთხელ იბადება, ერთხელ ბედნიერდება და ერთხელ კვდება. და აი გისურვებთ, რომ იყოს ეს ჭეშმარიტი ბედნიერება თქვენ ცხოვრებაში, ის ერთი და ბედნიერი ყოფილიყოს თქვენი ცხოვრებისთვის, თქვენთვის, ჩემოკარგო. გისურვებთ ორ მხრივ სიყვარულს, ბედნიერი ყოფილიყავით. ბედნიერი მეორე ნახევარი შეგხვედრო, ისეთი მეორე ნახევარი შეგხვედროდეთ, როგორიც აი თქვენს გულს რომ გაეხარდება, თქვენს გულს. გისურვებთ ბედნიერებას, გამრავლებას და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. აი ესეთი ძალიან ძალიან კარგი ინფორმაციით, ჰეპი ენდით დასრულდა ჩვენი დღევანდელი გაშლა, ტაროს გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. მიგატოვათ, წავიდა თქვენგან, რას ფიქრობს, რას გრძნობს, მისი დაბრუნების პერსპექტივა. თუ ერთ ურთიერთობაში არ გაგემართლათ, მეორეში გაგემართლებთ. აი ესეთი იყო დღევანდელი ტაროს გაშლა და ტაროს ინფორმაცია. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოესურვება. 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში დამირეკეთ, მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის, პირადად თქვენთვის. თქვენ დასვავთ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს ტაროდან, ორაკულისაგან. მინდა გესურვოთ ბედნიერება კიდევ ერთხელ, ღვთისმფარველობა ქონოდეთ მომავალ შეხვედრამდე. არ დაგავწყდეთ მადლიერების გამოხატვა ვიდეოს ქვემოთ. ეს აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის და ჩემთვის, რა თქმა უნდა, და სრულიად ტაროს არხის წარმატებისთვის.
მომავალ შეხვედრამდე.